მოგეხსენებათ, რომ 7 იანვარს სოციალურ ქსელებით გავრცელდა სამების საკათედრო ტაძარში განთავსებული ხატის ფოტო და ვიდეო მასალა, ხატი, სადაც საბჭოთა დიქტატორი იოსებ სტალინი არის გამოსახული და თავისთავად ცხადია, რომ ეს თემა საზოგადოებაში გახდა განხილვის საგანი. საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი გიორგი კანდელაკი საუბრობს ახლა ჩვენს ეთერში ფაქტის შესახებ და იმის შესახებ, თუ რამდენად ხშირი არის აი ამ ჰიბრიდული ომის პირობებში მსგავსი თემების, ასე ვთქვათ, შემოშვება საზოგადოებაში იმისათვის, რომ გაიგონ, როგორია საერთო განწყობები. მოგესალმებით, მადლობა იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჯერ უშუალოდ ეს ფაქტი შევაფასოთ, რაც ემსახურება თქვენი აზრით აი ამ ხატის განთავსება, რაზეც სასულიერო პირებმა განმარტება გააკეთეს, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მადრონას ხატი და მასზე რომ არის დიქტატორი გამოსახული, ეს ბევრს არაფერს არ ნიშნავს. Თქვენ როგორ შეაფასებდით ამ ფაქტს? Ех, მოგესალმებით. Რატომ არის ეს მოვლენა, ეს ხატი? Სწორედ აი ჩვენ ვსაუბრობთ რუსულ საინფორმაციო ომზე და დეზინფორმაციაზე. Რატო არის ეს მაგალითი? Რატო არის დეზინფორმაციის და საინფორმაციო ომის მაგალითი ეს ხატი? Რამდენიმე ძალიან ადვილად გაზომვადი მიზეზის გამო. Პირველ რიგში, იმიტომ რომ ამ ხატზე რაც არის სიუჟეტი, არის სიცრუე. Ეს შეხვედრა ამ წმინდანს მეორე საკითხი, რატო უნდა იყოს ეს რუსი წმინდანი ქართულ ეკლესიებში, მაგრამ ეს შეხვედრა მათ შორის არასდროს არ შემდგარა. ეს არის ზღაპარი, რომელიც შეტყზა 90-იან წლებში ერთ-ერთმა რუსმა მეზღაპრემ მოდელმა. Და ამის მიზანი იყო სტალინის წარმოჩენა, როგორც ქრისტიანობის ვითომ გულშემატკივარის, ვითომ მფარული მორწმუნეს და ასე შემდეგ, რაც რა თქმა უნდა არის დეზინფორმაცია და ტყუილი. Უნდა გახსოვდეს, რომ იოსებ სტალინი გარდა იმისა, რომ იყო ძალიან ბევრი ათასი სასულიერო პირის მკვლელი, გარდა იმისა, რომ იყო ათეულობით მილიონი ადამიანის მკვლელობაზე პასუხისმგებელი, ამ ყველაფრის გარდა იყო საქართველოს დამოუკიდებლობის განადგურების ინიციატორიც. აი ახლა მოდის 25 თებერვალი, საქართველოს საბჭოთა ოკუპაციის დღე და კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ ეს საბჭოთა ოკუპაცია არის სტალინის ინიცირებული. მან წამოიწყო საბჭოთა რუსეთის თავდასხმა საქართველოზე 1921 წელს და შემდეგ სისხლის მდინარეები, რაც საქართველოში დადგა, მათ შორის გორში, სხვათა შორის იყო პირადად მისი ნებასურვილით ნაკარნახები. შემდეგ, რა ქვემის, რა არის რუსული დეზინფორმაციის სტრატეგია საქართველოში? Მათი მიზანია, რომ შემოგვაპარონ სტალინი, როგორც ქართული პატრიოტული სიმბოლო, შემოგვასაღონ, ასე ვთქვათ, ჩვენ საზოგადოებას ძალიან მარტივი მიზნით. იმ მიზნით, რომ თუკი საშუალო სტატისტიკური ქართველი ჩათვლის, რომ სტალინი საამაყოა ნებისმიერი მიზეზით, მაშინ, რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანს მეტი მიმღებლობა ექნება სხვადასხვა რუსული დეზინფორმაციული შეთქმულების თეორიების მიმართ და მეტი შანსია, რომ ასეთმა ადამიანმა დასავლური სამყარო, ევროპა, დასავლური ცივილიზაცია ჩათვალოს ჩვენთვის საფრთხის მატარებლად. ხო, მთელი მათი ღერძი ეს არის, რომ დასავლეთი არის საფრთხე და ჩვენ ხსნა უნდა ვიპოვნოთ რუსეთში, რომელიც არის ერთმორწმუნე. Და ამ სტრატეგიულ პროექტში სტალინის ფიგურა, როგორც ქართული პატრიოტული სიმბოლოსი, რაც სიყალბეა შინაარსობრივად, მაგრამ ამ ბავშვი სტალინის ფიგურა არის შემკრები, რაღაც ქოლგასავით, რაღაც სტრატეგიული ღერძივით, ასე რომ ვთქვა. ასე რომ შევაჯამოთ, მაინც აღსანიშნავი მოვლენა სამების საკათედრო ტაძარში, რომ არის ასეთი ხატი დასვენებული. გარდა ამისა, როცა გვეუბნებიან ჩვენ, რომ თურმე არ ხდება ამ ხატზე სტალინის განდიდება, ეს ძალიან სუსტი გამართლებაა, იმიტომ რომ ხაც ოფიციალურად ქვია წმინდა მატრონა ლოცავს სტალინს. ესე ქვია ამ ხაც, აბა რა ხდება? როცა ადარებენ დიოკლეტიანეს და გველეშაპს და ასე შემდეგ, გველეშაპს კლავს წმინდა გიორგი და ამ ხაზზე ეს წმინდა მატრონა ლოცავს და რანაირად არის ერთი და იგივე, ხო? დიახაც რომ განმადიდებელი არის სტალინის, პოზიტიურად წარმომჩენი არის და თან ტყუილს ეფუძნება და თან მილიონობით ადამიანის მკვლელი და საქართველოს დამოუკიდებლობის განადგურების, ანუ ეხლა მოდის 25 თებერვალი, ჩვენ უნდა აღნიშნოთ თან საბჭოთა ოკუპაცია და თან ამ ოკუპაციის ინიციატორის ხატი უნდა გვესვენოს სამებაში? ამას გვეუბნებიან, ვინც ეს ხატი იქ მიიტანა და ეს მღვდელმთავრები,
Dar atcămânda cărdă amisă, pasuri noi trebuie să taurobasă. Taurobis să urmebi, chamul a gândit, didi că el a trebuit, am xatani din nou. Spălând iară, dar mai problema, actuara, nu ne găsim, să zicem doar pasuri. Deh, când sau probabil timp să ne dăm cauciuri, vătăi tăudă nu iar nici netram, mizgăuți și xodra, sărit o tare sot sărit șemtgara, tunța, irma ina șuilma, ma gușingam o acoperă video, să dați tu caro mizgăti matșet ires să mă bistă dar da, aseve, man gai meura, să abțo tădă rusuli propagandist, să miti mișe să xeprom, meurem sopliom, și Stalin ma dahmare bastrovat, mi-i da matronesta, mizgan mire bulir, ce viste la otsuisca toalestine bit, gai marjoa, მეორე მსოფლიო ომში. Აი ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც გვიწევს მსგავსი დეზინფორმაციის მოსმენა, ხო, რაღაცა კონკრეტული ჯგუფი გაავრცელებს რაღაცა კონკრეტულ ინფორმაციას და შემდეგ ცდილობენ რომ ეს დანერგონ საზოგადოებაში და მიეწოდონ საზოგადოებას ინფორმით თითქოს და სტალინი საქართველოსთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის რაიმე სიკეთე საკეთებდა. Აი რა გახსენდებათ ახლა თქვენ პირდაპირ მუშაობთ ამ მიმართულებით, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია, ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ორგანიზაცია, რომელიც გვეხმარება ხოლმე აი ამ ისტორიის სწორად მიტანაში ჩვენს მაყურებლებამდე. Რა მითები იყო, რა დეზინფორმაცია იყო, რომელიც ყველაზე ხშირად ვრცელდება იმ საზოგადოებისათვის, ახლა ჩვენთვის განსაკუთრებით გორში მოგეხსენებათ, რომ არის ხო რაღაცა კონკრეტული დამოკიდებულებები სტალინთან დაკავშირებით და სწორედ აი ამ საზოგადოებისათვის პერიოდულად რაღაცა მარცვლები ითესება, ასე ვთქვათ, აი ამ ინფორმაციის. Რა არის ყველაზე გავრცელებული დეზინფორმაციული მითები? Ყველაზე გავრცელებული, რა თქმა უნდა, ეს მითოლოგია სტალინის გარშემო ადრეც არსებობდა, განა არ არსებობდა, მაგრამ ბოლო წლების განმავლობაში მოხდა აი ამ დეზინფორმაციის მიერ ძალიან აქტიური ინსტრუმენტალიზაცია, ანუ გამოყენება და თავიანთ გეოპოლიტიკურ დღესასწაულისთვის დაქვემდებარება, რისი მაგალითიც არის ეს ხატი, იმიტომ რომ ეს პარტია ყველას მოეხსენება, არის ღიად ექსტრემისტული პრორუსული პარტია. Და სხვადასხვაშორის აბსტრაგირებული საუბარი რო არ იყოს, მაგალითებით ბევრად უფრო ადვილად გასაგებია, რაზე ვსაუბრობთ, ხო? იგივე როცა ვსაუბრობთ სტალინის და ეკლესიის დამოკიდებულებაზე, უნდა გვახსოვდეს საქართველოს დამოკიდებულებაზე, ვთქვით, რომ იგი იყო საქართველოს საბჭოთა ოკუპაციის ინიციატორი, მაგრამ გარდა ამისა, სწორედ მისი მმართველობის პერიოდში საქართველოში დაინგრა, განადგურდა ასეულობით ეკლესია, ტაძარი. Gardam însă, își martelobis mirobeșii, mukales, aseulobit mukdeli, sakartveloshi, gansakutrebit, axanishnavi, ratkma unda. Atasras, 24-ის აჯანყების შემდეგ, ხოცვა-ჟლეტა, რაც სწორედ იოსებ სტალინმა მოაწყო საქართველოში, მათ შორის გორში, ერთ-ერთი დახვრეტების ადგილი იყო გორში და სხვა შორის ჩეკას შენობა. Gorshi დღესაც არსებობს, სადაც ეს წამება და ხვრეტა მიდიოდა სტალინის განკარგულებით საქართველოში. Gardă am însă, spălăcioș, să ai zâns simboluri, iar sopel mejuris chevis. Ce am trecut, sopel mejuris chevisit gaz. Stalin este ertertit zegli. Am tormeti din ertertit zegli. Bolos le-a biscuit amândoi băși. Da, iată sopel mejuris chevisi. Da, albat ce am tu ertertit cu alăs tragicul. Ce am trecut, es ce am trecut. Aradgan sopel mejuris chevisit din Iko. Sakartvelos Demokratiuli Respublikis, Pirouli Respublikis ertertit. Zalean mișnulovani sakvanzo politicuri figura. Ჩვენი მეხსიერებიდან ამოშლილი ანა სოლოღაშვილი, დამფუძნებელი კრების პარლამენტის წევრი, პოლიტიკოსი ქალი, ძლიერი წარმატებული ქალი, განათლებული ქალი. Შემდეგ საბჭოთა ოკუპაციის შემდეგ იგი დარჩა საქართველოში და ხელმძღვანელობდა არალეგალურ წითელ ჯვარს, რომელიც იყო ქართული პოლიტიკური პარტიების ქალთა ორგანიზაციების რეალურად იატაკქვეშა ორგანიზაცია, რომელიც ეხმარებოდა რეპრესიების მსხვერპლებს, ობლებს, მათი ოჯახის წევრებს და ასე შემდეგ. და ანა სოლოღაშვილიც ემსხვერპლა ბოლო სტალინურ ტერორს და სტალინის განკარგულებით წამოწყებული ტერორის კამპანიის მსხვერპლი გახდა და იგი დახვრიტეს. ეს სწორედ იმ სოფელში რაღაცა პატარა დაფაც გაუკეთებიათ ბოლოს ნახე სოფელ მეჯურის ხევში, მაგრამ სწორედ იმის, ანუ სოფელმა მათი თანასოფლელის, რომელიც საამაყო პიროვნება უნდა იყოს არამხოლოდ ამ სოფლისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ ის იყო ძალიან წარმატებული დემოკრატიული ქალი პოლიტიკოსი, როცა ქალებს მაგალითად შეერთებულ შტატებში ხმისუფლებაც კი არ ქონდა და ის აქ პარლამენტის წევრი და პოლიტიკური ლიდერი იყო ანა სოლოღაშვილი.
და მის დამხვრეტავს დაუდგეს ძეგლი. ამაზე ტრაგიკული რა შეიძლება იყოს. ხო? ასე რომ ნარატივებს რა შეეხება, აი ეს აი ამ ამნეზიით, რომელიც ჩვენ საზოგადოებას ჭირს მე-20 საუკუნესთან და კონკრეტულად სტალინის ფიგურასთან მიმართებაში, ისინი სარგებლობენ და გვასაღებენ სტალინს აი ამ ტყუილებს, რომ თითქოს იგი იყო ქართველი პატრიოტი. როგორ იყო ქართველი პატრიოტი, როცა საქართველოს დამოუკიდებლობის განადგურება მან წამოიწყო, იმიტომ რომ იგი ხელისუფლებისთვის ბრძოლაში იყო ტროცკის წინააღმდეგ და თუკი იგი არ აიძულებდა დამოუკიდებელ საქართველოს, რომ შესულიყო საბჭოთა აი ამ ბოროტების იმპერიაში, მაშინ იგი წააგებდა ამ ბრძოლას ტროცკის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა. გარდა ამისა, აი რა თქმა უნდა, მეორე უზარმაზარი თემა არის მეორე მსოფლიო ომის თემა, რომ აი მან დაამარცხა ფაშიზმი. და რა თქმა უნდა, სამწუხაროდ და ჩვენი ბრალიც არის ეს, რომ ჩვენ კოლექტიურ მეხსიერებაში მეორე მსოფლიო ომი იწყება 1941 წელს, როცა სინამდვილეში იგი 1939 წელს იწყება და ამ ომს ჰიტლერი და სტალინი ერთად იწყებენ. ისინი მოკავშირეები იყვნენ 1939 წლის 23 აგვისტოს ხელმოწერილი შეთანხმების თანახმად, რომელსაც ჰიტლერ და სტალინის პაქტი ქვია. მათ მეორე მსოფლიო ომი დაიწყეს ერთად 1 სექტემბერს, როცა დაესხა თავს პოლონეთს ჰიტლერი, ხოლო 17 სექტემბერს ზურგიდან დაარტყა პოლონეთს სტალინმა. შემდეგ ამავე პაქტით საბჭოთა კავშირმა მოახდინა დამოუკიდებელი ლიტვის, ლატვის და ესტონეთის ოკუპაცია და იქ სისხლის მდინარეები დააყენა. 1939 წლის ნოემბერში ასევე საბჭოთა კავშირის სტალინი თავს დაესხა პატარა ფინეთს, თუმცა აბაჩემი იყო მაგომში, რატო კაცმა არ იცის, ხო? და ოღონდ ეს ტრაგედიები, ეს ალიანსი საბჭოთა კავშირსა და გერმანიას შორის, აი ამ მითოლოგიაში არ არსებობს, რა თქმა უნდა, 41 წელს იწყება ომი და ყველა კარგად იცის, რომ ცივილიზებულ სამყაროში, რა თქმა უნდა, რომ სტალინის მიერ კოლოსალური დახმარების და ზურგის გარეშე ჰიტლერ საერთოდ არ დაიწყებდა ამ ომს საფრანგეთის და ბრიტანეთის წინააღმდეგ და საერთოდ ამ მასშტაბით მეორე მსოფლიო ომი არ გაჩაღდებოდა, რასაც ამდენი ათეული მილიონი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპა. მაგრამ ამ ომის დაწყებამდე სტალინმა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით დიდი ტერორის დროს, სხვადასხვა ზუსტი ციფრი არ არსებობს, მაგრამ 10-დან 20 მილიონამდე ადამიანი ემსხვერპა ამ დიდ ტერორს. და ჩვენ ახლა გვეუბნებია, რომ თურმე უნდა ვიამახოთ და სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოების ნაწილისთვის მართლაც საამახოა სტალინის ფიგურა. ეს არის ტრაგედია, რომელიც უნდა გამოვასწოროთ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის საფრთხე სხვა ყველაფერთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ გვიკარგავს ორიენტაციას და აბნევს ჩვენ საზოგადოებას, იმიტომ რომ სტალინი არ არის საამაყო ფიგურა, იგი არის სამარცხვინო ფიგურა და იგი არის, ესე იგი, ჩვენი თავისუფლების მე-20 საუკუნის მომპარავი, ასე ვთქვათ, ვინც მოგვარა და გაგვინადგურა მე-20 საუკუნი. და გიორგი, სხვადასხვა თქვენ დამეთანხმებით ალბათ, რომ იშვიათი არ არის და პირველი გამოჩენა არ არის ეს სტალინის და ქართული ეკლესიებსა და იკონოგრაფიაში და 2017 წელსაც იყო მსგავსი შემთხვევა, როდესაც ბაგრატის ტაძარში იყო გამოფენილი, თუმცა შედეგი ის იყო, რომ მეორე დღეს სასულიერო პირებმა თქვეს, რომ აი არ დააკვირდნენ ამას, შეცდომა იყო და მოაშორეს ეს ფოტო. დღეს ეს შედეგი აღარ გვაქვს, ანუ აი წაღან რაც ვთქვით, რომ პერიოდულად მსგავს ინფორმაციას თუ ქმედებებს აწვდიან საზოგადოებას, თითქოს უსინჯავენ, აი რა რეაქცია ექნებათ. ეს არის ერთი მხარე, ეკლესიის პოზიცია. დღეს რასაც ხედავთ, ამბობენ, რომ ეს არ არის ისეთი მნიშვნელოვანი და მოისმინეთ ისიც, რომ საზოგადოების ყურადღება შობის დღესასწაულიდან სურთ აი ამაზე გადაიტანონ, რაც თავისთავად ძალიან შეიძლება ჩემი პირადი შეფასებით აბსურდული განმარტება არის. და მეორეს მხრივ ახსენეთ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც ასევე იმყოფებოდნენ სამების ტაძარში და აქაც ნული გვაქვს რეაქცია. რა უნდა იყოს რეალურად რეაქცია? ხო, შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, როგორც აი 2017-ში რომ მოხდა რაღაცა გაუთვალისწინებელი შეცდომა. ერთია, რამდენად შესაძლებელია, რომ მსგავსი შეცდომები მოხდეს. მაგრამ რა უნდა იყოს რეაქცია ხელისუფლების, ეკლესიის და საზოგადოების, რაც მთავარია, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ირჩევს ევროპულ მომავალს, მსგავსი ნარატივები და მსგავსი დეზინფორმაციული გზავნილები, ჩვენ ვიცით, სად მიდის, ისევ და ისევ რაღაცა საბჭოთა წარსულის ნოსტალგიებთან და საბჭოთა წყობის ნოსტალგიებთან. რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში აი ამ ხალხმა, ეკლესიამ და ხელისუფლებამ? პირველ რიგში, მე სიტყვა ნოსტალგიას არ გამოვიყენებდი.
Nostalgia are răgaz tărsulze, roșeu nădrit răgaz, să goină. Tu zari ani se tia de amiani pe aici, ani magalitat, tu credeau tulmă, dar să cu trebuie. Nișnelul bag termineps. Es aram din at nostalgia, aramet dezinformația, albat sori termini, am toro magalitat rogoșeu leban nostalgia condes, sahal gaz da adamianeps. Romnepsa s-a făcut ca și aras drosarul nahot, ho arahsut, abar ogor eknebat nostalgia. Nostalgia chiar are ise, aramet roța magalitat ahal gaz da adamianeps, talenii s-a întregit zelos oameni. Da, se coamen, mi se sură tebit. Esaris, magalti, mi se roiesc dezinformația, țarmate buli, romat, iama hebat. Izrați aruna haut. Da, risce sa hebat, sam suharot, isini, tebian, scherple, iam, niahuarisa, rați modis, am dezinformație, sa ris mizanitski, de retel aris, stalinis gata treba chiar, stalinis, iar agat gamut eneba, imisatus rom, se ghicuen sa zogodobis, nacel smains, gaucindes, ganstaro, cuenix, nare rusetși. Dar om da sa lăte are sapt, e sari mizani. Da, am istuit Stalin, da, da, ugerotrom, turme, e cu cartul, e sa ghicuen, turme, are cartul, patriotismis simbol. Ho, ori te ciul mețes, martalia, gaitanes, am is gata, anac mă uțe, uite, auți le blat, am is camartele, șeuți le belia, arana e, doar copit context, iman, dar aris, hați cu ea, îți minte matrona Lut sau Stalins, are da debiti contexti, și eu uzle belier, o eschati mand gacerdes, race heba prozogat context, didaguiane bit magram, rogur cicne, ce în sapcate țarsul escudeus laboratoriu, mi-a dat avasul, mi-a dat avasul, signze, sacartul Iosef Stalin, sina unde, lașa bucățiare autorul, mi-a dat sarare, mi-a dat rulul signi, ce în salia, cel culeva se puțneba, da, sarare, uzdat, lizgam, alba și piruelii, steluba, Ragat ne-a dat focusul pe moftes, Stalin îi roze, Sakartvelos istorie. Acum de arapere arda țărila, arana e nașromi arts, sametsnero arts, taușat sametsnero popularul arts, public istorie, arșec mnila, e sare pirulim steloba, romelic rogor sau nu știu, coleva se puțneba, zalem pe uri documentul țaro aris muhanili, am text și da, sub male, am uște, am magazie și da, imediat acolo, Ragat, ataratul îl smai, șeitans, estuieni, țigni, am cutrit. Am dilat auzilebeli de draul proiecte, cu ce n-am asta dacă aș fi rebitirat, cu a da gen, cu ni organizații, este ori cu a da chartul de man, urțilati sau bro, picro from zalian, nici nu lova, ni este ori mi-va ți-o dat, s-a zugat doi pas informația, reaură trahte, vă dăm eu picro pe urma iți smagram, a tu când rați să tcui tar se bob stragața, a șei de pe set istoriul lui amnezia, romilzat, romilzat și am dgom și zalian, cargat mușa, au solme, a ies mudmivat gangzobadi, dezinformații. Madloba minda githrat imisats rom miiget gadatsemashi monatsileoba Georgi dagemshvtobebit nakhvamde simedia rom es problema droulat mokvardeba dashavda gapuchda sakme magram drouli reagireba mains ikneba printsipshi esets ragatsnairat dagvianebulia madloba kidev ertkhal nakhvamdes madloba kargat